ახალციხეში ტოლერანტობის კვირეულის აღნიშვნა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან დაიწყო. ღონისძიება პავლე ზაზაძის სახელობის დარბაზში გაიმართა. სამი სტუდენტი აუდიტორიის წინაშე ტოლერანტობაზე მოხსენებით წარსდგა. შეხვედრას უნივერსიტეტის მესამე ახალქალაქის კორპუსის სტუდენტებიც ესწრებოდნენ. საუბრო პრობლემებზე, რომ არასაკმარისად ტოლერანტულები ვართ ადამიანები სხვადასხვა რელიგიის ეროვნების მიმართ და ძირითადად აქცენტს ვაკეთებ განათლებაზე, რომ ანუ განათლებაში რა რეფორმები უნდა ჩატარდეს, რა უნდა შეიცვალოს ამ კუთხით, რათა ბავშვებს მოზარდებს, ანუ მცირე, ანუ ასაკიდანვე ქონდეთ ეს ტოლერანტული ხედვები და ცნობიერება ჩამოუყალიბდეთ უფრო ჰუმანური. მე ჩამოვედი ახალქალაქიდან, მეორე სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მესამე კორპუსიდან. ჩამოყვედით ტოლერანტობის ღონისძიებაზე. მე მგონი ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანია ჩვენ სტუდენტებისათვის. ჩემთვისაც მნიშვნელოვანი იყო ეს ღონისძიება, იმიტომ რომ მეც +1 პროგრამით ვარ ჩარიცხული საქართველოში ვცხოვრობ და აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ენას, სახელმწიფო ენას, რომ შემდგომ დასაქმებისათვის ადვილი იყოს. სტუდენტების ინიციატივით უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ შეხვედრაზე შერიგებისა და სახელმწიფო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი მოიწვია. ღონისძიებას მინისტრის მოადგილე ლია გიგაური დაესწრო. მან საჯარო ლექცია ჩაატარა თემაზე ტოლერანტობა, სამოქალაქო ინტეგრაციის სახელმწიფო პოლიტიკის ხელშეწყობის მნიშვნელოვანი ფაქტორი. რექტორმა კი აქცენტი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მისიასა და სტრატეგიულ გეგმაზე გააკეთა. ტოლერანტობის საკითხზე ისაუბრა ფსიქოლოგმა გულიკო ბექაურმა. უნივერსიტეტმა თავის მისიაში ცალკე პუნქტად გამოყო და გახაზა სამოქალაქო ინტეგრაციის და არაქართულენოვანი მოსახლეობის ინტეგრაციის საკითხი ქართულ საზოგადოებასთან. ტოლერანტობა თანაგანწდა უნივერსიტეტისთვის სისხლხორცეული და ორგანულია. ჩვენს უნივერსიტეტში ერთმანეთის გვერდით სწავლობს ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი სტუდენტი და უნივერსიტეტის არსებობის განმავლობაში არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც არატოლერანტული განწყობა დაფიქსირებულა ამ სტუდენტებს შორის. ინტეგრაციის პოლიტიკის დანერგვის თაობაზე რა გამოწვევები გვაქვს და რა შესაძლებლობები გვაქვს დღეს ჩვენ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ, ამდენადაც მოგეხსენებათ, სახელმწიფო პოლიტიკა ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის მიმართულებით ორიენტირებულია ყველა ეროვნების, ყველა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლობისათვის შექმნას თანაბარი განვითარების პირობები, რათა თვითეული ახალგაზრდა ჩართული იყოს როგორც საზოგადოებრივ, ასე ეკონომიკურ, პოლიტიკურ ცხოვრებაში. ლია გიგაურის განცხადებით სახელმწიფოს მიზანი ეთნიკური უმცირესობების ახალგაზრდების გააქტიურება და მხარდაჭერაა. მთავარი გამოწვევა სახელმწიფო ენის ცოდნის გაძლიერება. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს მთავარ ღირებულებებად დასახელებული აქვს სამი მიმართულება: თავისუფლება, ეროვნულობა და ტოლერანტობა. ტოლერანტობის საერთაშორისო დღე 16 ნოემბერს აღინიშნება. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლებმა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ადამიანის უფლებებისა და რელიგიური შემწყნარებლობის შესახებ ტრენინგი გამართეს, რომლის მიზანია საქართველოში რელიგიის თავისუფლების, ტოლერანტობის, თანასწორუფლებიანობისა და რელიგიური ნეიტრალიტეტის გამტკიცება. ტრენინგ სემინარები ჩატარებული იქნა აჭარაში, ჩატარებული იქნა ასევე თბილისში და დღესდღეობით რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლები ტრენინგები იმყოფებიან ახალციხეში და ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობს ტრენინგ სემინარები, ჩატარდა ტრენინგ სემინარები სასულიერო პირებისათვის და დღესდღეობით ტარდება სტუდენტებისათვის. ტრენინგ სემინარები სასულიერო პირებში ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. შეხვედრაზე მომხსენებლებმა რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შესახებ ეროვნული კანონმდებლობისა და ევროკონვენციის მეცხრე მუხლის მიხედვით ისაუბრეს. განხილვის მთავარი თემები იყო სახელმწიფოს რელიგიური პოლიტიკა და რელიგიის თავისუფლება ეროვნული და საერთაშორისო კანონმდებლობით. გავეცანით რელიგიის თავისუფლებას. როგორც ვიცით, იურიდიული ფაკულტეტისთვის ეს, რა თქმა უნდა, ძალზე მნიშვნელოვანი ტრენინგ სემინარია, ვინაიდან ადამიანის თავისუფლების ერთ-ერთ საკეთს სწორედ რელიგიის თავისუფლება წარმოადგენს. ცალკობრივად გაგვაცნეს საქართველოში რელიგიის სხვადასხვა დარგები, მათი ფუნდამენტალური მნიშვნელობა, გარდა ამისა მსოფლიოს რელიგიის ცალკეულ დარგებსაც გავეცანით. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტომ ტრენინგი ადამიანის უფლებათა სამთავრობო სამოქმედო გეგმის ფარგლებში გამართა.
ახალი სტრატეგიები და ტექნიკები მრავალფეროვან საკლასო ოთახში ინგლისური ენის სწავლებისა და სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებისთვის. ეს იყო ინგლისური ენის მასწავლებელთან მეხუთე კონფერენციის მთავარი თემა, რაზეც სპეციალისტებმა იმსჯელეს. შეხვედრა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოს საგრანტო პროგრამის ფარგლებში გამართულ კონფერენციაზე ინგლისური ფილოლოგიის პროგრამის ხელმძღვანელმა გული კოჯანოვამ ახალი ტექნოლოგიების დანერგვის შესახებ ისაუბრა. ყოველ წლიურად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ასეთი აცხადებს გრანტების პროგრამას. ეს შეეხება ძალიან ბევრ სფეროს და ერთ-ერთი სფერო არის თქვათ მასწავლებელთა კონფერენცია და სხვა. ძირითადში ეს ჩვენი თემატიკა არის ინგლისური ენის სწავლების ახალი ტექნიკები და სტრატეგიები და ამასთან სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება კლასში. ორდღიან კონფერენციაში რეგიონის 6 მუნიციპალიტეტიდან, ახალციხის, ახალქალაქის, ნინოწმინდის, ადიგენის, ბორჯომისა და ასპინძის საჯარო სკოლების ინგლისური ენის მასწავლებლები, უნივერსიტეტის ინგლისური ენის მოწვეული პედაგოგები და სტუდენტები მონაწილეობდნენ. შეხვედრაზე 90-მდე ინგლისური ენის პედაგოგი იყო წარმოდგენილი. დღევანდელი კონფერენცია ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ინგლისური ენის სწავლების თვალსაზრისით. დღეს ჩვენ ნახავთ, მოვისმენთ ბევრ პრეზენტაციას და მასწავლებელს აქვს საშუალება გაიზიაროთ თავის გამოცდილება. გვაქვს საშუალება ნახოთ, ვინ რა აქტივობებს ატარებს და როგორ უფრო ხალისიანი და უფრო კარგი წარმატებული გაკვეთილები გამოსდის ინგლისურ ენაში. ამაში ძალიან დაგვახმარება კონფერენცია. კონფერენციაში სამცხე-ჯავახეთის გარდა ეტაგის გორისა და ბათუმის ფილიალის მასწავლებლები და მშვიდობის კორპუსის მოხალისეები ესწრებოდნენ. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი მაკა ბერიძე გამარტავს, რომ კონფერენცია ტრადიციული ხასიათის არის. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებობს ინგლისური ენის მასწავლებელთა ასოციაციის ფილიალი. ამ ეს ფილიალი, მისი ხელმძღვანელი გაბატონი გული კოჯანოვა უკვე რამდენჯერმე ჩავდგა სათავეში და ჩაატარა არაჩვეულებრივი კონფერენცია, რომელიც სამცხე-ჯავახეთის რეგიონის ინგლისური ენის მასწავლებლების ჩართულობით ხორციელდება. მე მახარებს კიდევ ერთი ფაქტი, ეს გახლავთ ის, რომ ამ მასწავლებელთა შორის უმრავლესობა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია. კონფერენციის ორგანიზატორი იყო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს ინგლისური ენის მასწავლებელთა ასოციაციის ახალციხის ფილიალი. წლის დისპენსერის სახელმძღვანელოებისა და საგამოცდო სისტემის ფორმების შესახებ იმსჯელეს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ახალგაზრდებმა რექტორს უნივერსიტეტში არსებული პრობლემები გააცნეს და მათი გადაჭრის გზები შესთავაზეს. სტუდენტებს სახელმძღვანელოების პრობლემა გადაიჭრებათ, რადგან წიგნების გაციფრულების პროცესი უკვე დაწყებულია, აღნიშნა შეხვედრაზე მაკა ბერიძემ. რაც შეეხება საგამოცდო სისტემის ფორმებს, რექტორის განმარტებით საგამოცდო ფორმატის არჩევა თავად ლექტორზეა დამოკიდებული. მსგავსი სახის შეხვედრა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ყოველთვიურად იმართება, სადაც სტუდენტები საკუთარ პრობლემებს რექტორთან ერთად განიხილავენ. მე ჩემი აზრით ეს შეხვედრები არის ძალიან სასარგებლო სტუდენტებისთვის, რადგან ჩვენ უშუალოდ შეგვიძლია რექტორთან რექტორს გავასწრო ჩვენი პრობლემები და შემოგთავაზოს მან აღმოფხვრის გზები. პირდაპირ მიდის განხილვა იმ პრობლემების თუ რა აწუხებს უნივერსიტეტს სტუდენტობას და ამის შემდეგ უკვე ერთი თვის შემდეგ, როდესაც ახალი შეხვედრა იგეგმება, იქ უკვე გადაჭრის გზებია წარმოდგენილი და თვითონ ის პრობლემა, რომელიც უკვე დაისვა წინათვეში და შემდეგ უკვე გადაჭრილი სახით, ასე ვთქვათ, მოგვარებული სახით წარმოგვიდგინა ქალბატონმა რექტორმა. ჯულეტა ელბაქიანი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართველური ენათმეცნიერების მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტია. მან ფილოლოგიის ფაკულტეტზე 1+4 პროგრამით ისწავლა. ჯულეტა დოქტორანტურის დამთავრებას და სამეცნიერო მიმართულებით მუშაობის გაგრძელებას აპირებს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ვსწავლობდი ქართულ ფილოლოგიაზე და მანამდე კიდევ 1+4 პროგრამით ვარ მეჩარიცხული და როგორც მოგეხსენებათ, ეს ქართულ ენაში მომზადების პროგრამასაც გულისხმობს. აი ამ მოსამზადებელზე სხვა პროფესია მინდოდა, მე დაწყებითი კლასების მასწავლებლად მინდოდა მე მუშაობა, მაგრამ თვითონ ჩემმა ერთ-ერთმა საყვარელმა ლექტორმა, ქაბატონმა ნათლაბერძემ, მირჩია, რომ ეს არ არის შენი
პროფესორა და იმითხრა, რომ ეს არ არის შენი და შენი არის ქართული ფილოლოგია და ამაზეც გააგრძელეო. კარგია, რომ დაუჯერე და გავაგრძელე კიდევაც ქართულ ფილოლოგიაზე, კერძოდ ენის მიმართულებაზე ვსწავლობდი მე. ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი მიღებული ცოდნით, რამაც დამეხმარა ჩემს კარიერულ ზრდაში, ძალიან ბევრ რაღაცაში, იმაში, რასაც დღეს მივახწიე, აი ამ პროფესიამ ძალიან ხელი შემიწყო. და რა საკვირველია, სწავლის პერიოდში უკვე პირველ კურსიდან რომ დავიწყე სწავლა, უკვე სხვა გეგმები და სხვა მიზნები ჩამომიყალიბდა და უკვე მეოთხე კურსის დამთავრების შემდეგ უკვე სანამ დამთავრებამდეც ვიცოდი, რომ მინდოდა გამეგრძელებინა მაგისტრატურაზე და დოქტორანტურაზეც. საბოლოო მიზანი კიდევ დოქტორანტურის დამთავრება და ერთ-ერთი კვალიფიკაციური მეცნიერის ჩამოყალიბება ახალციხის კუთხეში, რომ ჩვენ სტუდენტებს არ ჰქონდეთ იმისი აუცილებლობა, რომ ყოველთვის თბილისიდან ელოდონ ვინმეს და ყოველთვის კვალიფიკაციური ვინმე რომ ჩამოდეს ის თბილისიდან იყოს. ამიტომ რომ ახლა ასეთი მოთხოვნა უფრო დიდია და იმედია მალე უფრო შემცირდება, როცა მე და ჩემი ტოლი ადამიანები, იმიტომ რომ ჩემს კურსეც საკმაოდ კვალიფიციური ბავშვები იყვნენ, ვიქნებით მომავალი მეცნიერები და მომავალი სახეები ჩვენი უნივერსიტეტისა. მე ვფიქრობ, ვიქნებათვის სარკე, სადაც შეიხედავენ და თავიანთ თავს მოძებნიან როგორღაც. ან ვიქნები გზა, რომ მათაც ამ გზით იარონ, იმიტომ რომ მე ვხედავ ასეთ პირებს უნივერსიტეტში და ვცდილობ, რომ მეც მათნაირი თუ არა რაღაც იქამდე მაინც მივიდე. ჩემი ნაშრომები უფრო იქნება მიმართული ენისაკენ, ენის განვითარებისაკენ, ქართულ-სომხურ ურთიერთობებზეც რასაკვირველია აქცენტი გადატანილი აუცილებლად იქნება და აყურადღება აუცილებლად მექნება მიქცეული, თან ისეთნაირად, რომ მე სომეხი ვარ და მე საქართველოსში ვცხოვრობ. აი ისე, რომ ეს იყოს ობიექტური და არასუბიექტური, ისე როგორც ნამდვილ მეცნიერს ეკადრება. როცა უნივერსიტეტში შემოვიდგი ფეხი და შევხვდი ლექტორებს, შემდეგ ახალ ნაცნობებს უკვე კურსელებს და მეგობრები შევიძინე, მივხვდი, რომ ეს არ იყო უაზრობა. ეს იყო ქართულის სწავლების სხვანაირი საფეხური. ეს იყო განსხვავებული აურა, განსხვავებული ადგილი. ეს არ იყო სკოლა, ეს არ იყო ჩვეულებრივი ერთი მიმართულება. აქ მარტო ქართული არ მისწავლე, აქ ვისწავლე სხვადასხვა ნაირ ადამიანებთან ურთიერთობა, სხვადასხვა დონის, სხვადასხვა ცოდნის. შემდეგ უკვე როცა ცოტა მაღალ კურსებზე უკვე სხვადასხვა ეროვნებისა და კულტურის მქონე ადამიანებთან ურთიერთობა და მათი გაგება, ისე რომ ისე კი არა რომ შენზე დაბლადგანან, არამედ როგორც თანასწორს რომ უყურო. აი ასეთი რაღაცები მასწავლა მე უნივერსიტეტმა და აი ის ერთი წელიც ამისი საფუძველი იყო და ამიტომ უაზრობა ნამდვილად არ ყოფილა. მე პირველ კურსზე უკვე მზად ვიყავი, მე პირველი კურსელები რომ დადიან, ისე არ დავდიოდი. უნივერსიტეტი არ იყო ჩემთვის უცხო. მე უკვე გადაწყვეტილი მქონდა რა მინდოდა და როგორ მინდოდა. ჩემი მიზანი მქონდა დასახული და როგორ უნდა მიმეღწია, ეს ვიცოდი. ამიტომ ეს ერთი წელი ვფიქრობ, რომ ზედმეტი კი არა, აუცილებელიც არის. ზოგ ბავშვს ეს ზედმეტიც სჭირდება, იმიტომ რომ ქართულის სასწავლებლად თანაც ისე რომ პირველ კურსელთან ერთად დაჯდე და ლექცია მოისმინო, ზოგი ბავშვისთვის და საკმაოდ ბევრისთვის ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ქართული თვითონ ძნელი ენაა.